ქართული ოცნებისა და ოპოზიციის 9 საათიანი შეხვედრა ძირითად საკითხებზე შეთანხმების გარეშე დასრულდა. მედიატორმა კრისტიან დანიელსონმა ქვეყანა დატოვა. მისი თქმით, პრეზიდენტ მიშელის მიერ დატოვებული 6 პუნქტიდან მნიშვნელოვანი პროგრესი ზოგიერთ მათგანთან დაკავშირებით იყო სხვადასხვა ასპექტში. რაც შეეხება სხვა საკითხებს, ამაზე ნაკლები პროგრესი იყო. ახლა მე დავბრუნდები ბრიუსელში და ამ ყველაფრის შესახებ მოვახსენებ პრეზიდენტ მიშელს. მედიატორის თქმით, პოლიტიკური კრიზისის დასრულება პოლიტიკურ აქტორებს საშუალებას მისცემდა ყურადღება ქვეყნის წინაშე არსებულ გამოწვევებზე გაემახვილებინათ. ის იმედოვნებს, რომ პარტიები დაფიქრდებიან ამ სიტუაციაზე და ექნებათ სურვილი, რომ წავიდნენ კომპრომისებზე. მხარეთა მიერ ჩაშლილ მოლაპარაკებებზე კომენტარები მთელი დღის განმავლობაში კეთდებოდა. ხელისუფლებაც და ოპოზიციაც ხელიდან გაშვებულ შანსს ერთმანეთს ზაბრალებენ. პასუხისმგებლობის აღების ვალდებულების პოლიტიკაც ასე წარმოუდგენიათ. მოლაპარაკების პროცესი არც ერთ მომენტში არც კი მისულა ახლოს, რომ სერიოზულად განხილულიყო ოპოზიციის ხედვები და პოზიციები. მოლაპარაკებლებმა ვერ შეძლეს მთელი ამ დღეების განმავლობაში, რომ დაედოთ რაიმე დოკუმენტი, რომელზეც ქართული ოცნების მხრიდან იქნებოდა თანხმობა, ვერ მოახერხეს. მათი პრეტენზიები იყო ამოუწურავი და საბოლოო ჯამში ამის გამოც მოხდა ისაც მოხდა და დასრულდა ეს მოლაპარაკებები. მე არ მჯერა, რომ ამ ხალხს ქართული ოცნებას გულისხმობ. არ ესმით, რას ნიშნავს ამ ხელა ყურადღება მთელი დასავლეთიდან ამ პროცესზე, არ ესმით, რას ნიშნავს, რომ პროცესი ჩართულიყო ევროპული საბჭოს პრეზიდენტიდან, მან საკუთარ თავზე აიღო ეს პასუხისგებლობა და საკუთარი რეპუტაცია და ევროპაში ეს რეპუტაცია დადო სასწორის პინაზე. შეთანხმება დღეს იყო შესაძლებელი, ჩვენი მხრიდან ამისთვის არსებობდა სრული მზადყოფნა, სამწუხაროდ ოპოზიცია არ იყო დღეს მზად შეთანხმების მისაღწევად და მათ პრიორიტეტი მიანიჭეს არა საზოგადოებისთვის და არა საქართველოსთვის მნიშვნელოვან საკითხებს, არამედ იმ საკითხებს, რომელიც კონკრეტულად მათი რამდენიმე პარტიისთვის არის პრიორიტეტული. რას ფიქრობს ხალხი ზესტაფონში, სპექტრმა მათი აზრი ქუჩაში მოისმინა. დაასხდომა და დაჯდომა უნდა, მეტი ხო არაფერი, სულ ასე უთანხმობა ხო არ უნდა იყოს. ნუ მე რასაც ხედავ, დიდი ხანია არა ვარ აქეთ, მაგრამ რაც ვარ, დაპირისპირების მეტი არაფერი არა. რა თქმა უნდა, ერთ აზრზე უნდა დავიდნენ. არა რევოლუციური უნდა იყოს ყველაფერი და არა ანშლაგური, ასე რომ ვთქვათ. არ წნარად, ჩემი აზრით. როგორ აისახება და არა ისახება, კარგად. უნდა შეთანხმდნენ და უნდა იყოს თანხმობა, უნდა იყოს. აბა დავიღუპებთ სულ ასე იმათ. ყველანაირად. როგორ არა შეთანხმებულობა ყველგან ცუდად აისახება, ადამიანთა ურთიერთობაშიც და პოლიტიკოსებშიც. ნებისმიერ დროს. ცუდად, ჩემი აზრით ცუდად აისახება. ჯობია კომპრომისზე წავიდეს ყველა და მოლაპარაკებაზე. საუკეთესო იქნება თუ დაიწყება ყველაფერი საქართველოსში და დაალაგდებიან. როგორ აისახებენ, ეს ვარ დამთავრდა ბოლო-ბოლო და მაგალ თუ არ მეიგონეს რამე და მაგენი არ წევიდნენ ეს ქვეყანა წავაუყარ. ეს ამერიკას დაგვანებებს, აუ ეს ევროპას და დავრჩებით რუსეთთან. და რუსეთს უნდა ჩვენი რა ჩაზირვა ბოლომდე და შენთან ისე რაღაცა მონებად ყოფნა. მაგას ვინ ვერ ხდება? ძალიან დიდი უაზროა რა. ჩემი აზრით ერთია სულ ყველა აბსოლუტურად. ერთი ნაგავია რა მთელი პოლიტიკა. დიდი ნაგავი. ქვეყანაში კრიზისის დასრულება, როგორც პოლიტიკურ წრეებში ამბობენ, დიდწილად საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობაზე იქნება დამოკიდებული.